დავიწყებ რა თქმა უნდა გიორგი გახარიას ბოლო განცხადებით, რომელმაც სწორედ ოპოზიცია დაადანაშაულა იმაში, რაც გუშინ რუსთაველის გამზირზე მოხდა და განაცხადა, რომ სწორედ ოპოზიციურმა პარტიებმა შეძლეს, რომ ეს მშვიდობიანი დემონსტრაცია გადაეზარდათ ძალადობაში და ალბათ თქვენთვის ძალიან მძიმე მოსასმენი იყო გახარიას ის განცხადება, სადაც ამბობს, რომ ლიდერებმა გადაზარდეს ძალადობაში, პროვოცირება გაუკეთეს ამ ყველაფერს და შემდეგ აქციის მონაწილეები მიატოვეს. მოგესალმებით. მძიმე მოსასმენი იყო იმდენად, რამდენადაც ეს ადამიანი ჯერ კიდევ საუბრობდა როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი ჩვენი ქვეყნისა. ამ ნაწილში ნამდვილად მძიმე იყო და იქნება მანამ სანამ ეს ადამიანი იკავებს მინისტრის თანამდებობას და რახან ამ კითხვით დაიწყეთ. ნება მომეცით, აი წავიკითხო 1989 წლის 9 აპრილის შემდეგ კომპარტიის პრესის ძირითადი მესეჯ ბოქსი. მე მგონი პირდაპირ გადაიწერა გახარიამ. თუ შეიძლება. აი რა განაცხადეთ 9 აპრილის შემდეგ, როდესაც ნიჩბებით დაუჩეხეს ქართველებს თავები, ვინაიდან ისინი აპროტესტებდნენ მაშინდელ გავრილოვებს. პასუხისგებლობა ეკისრება ლიდერებს, რომლებმაც თავიანთი მიუღებელი აღვირახსნილი ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებებით უაღრესად დაძაბეს საზოგადოებრივი ატმოსფერო. შექმნეს აშკარა პოლიტიკური ისტერიის ვითარება და რესპუბლიკის ხელმძღვანელობა ამბობს, რომ ზემოხსენებულმა პირებმა ისარგებლეს სტუდენტებისა და ახალგაზრდების გამოუცდელობით. გამოიყენეს მათი გულწრფელი ემოციები და კატასტროფამდე მიიყვანეს ჩვენი საზოგადოება, მთელი ხალხი, რესპუბლიკა. ერთ-ერთში განცხადება გააკეთა კრიმინალმა გახარიამ, რომელიც მთელი დღის განმავლობაში გუშინ პრემიერ-მინისტრთან ერთად და განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრი აკეთებდა განცხადებებს, რომ რა რეზინის ტყვიებიო, რა პლასტმასის ტყვიებიო, რა გაზიო, რა ძალადობაა, მით უმეტეს რა გადაჭარბებული ძალადობაო, ხახდო. ჯერ 305 ადამიანია ამ წუთის მდგომარეობით დაკავებული. რამდენ ადამიანს აქვს თვალი ამოთხრილი, რომელსაც დამიზენებით ესროდნენ? რამდენ ადამიანს აქვს უბრალოდ შუბლი გახრეტილი პრაქტიკულად ამ ტყვიების მოხვედრის შემდეგ? რამდენ ადამიანს აქვს მიღებული ჭრილობა ძიმე სხვადასხვა სხეულის ნაწილებში? და ეს არ მომხდარა მხოლოდ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ზოგი მოხდა ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ზოგი მოხდა ვერაზე, ნიკოლაძეს ქუჩაზე, ზოგი მოხდა პეტრიაშვილის ქუჩაზე, ზოგი ჯანაშიას ქუჩაზე. დევნა იყო გამოცხადებული. და თუ კი რამე არის არაპროპორციული ძალადობა, ეს იყო გუში, რაც იყო ამ კრიმინალების მხრიდან. და გამოდის და ამბობს ლიდერებმა მიატოვეს ხალხიო. ჯერეთის ვერ გაგირკვევია გახარია და ივანიშვილო, რომ ეს იყო ხალხის პროტესტი და გუშინ იქ ნებისმიერი ჩვენგან იყო რიგითი საქართველოს მოქალაქე. და ჩვენ როდესაც დაახლოებით 6 საათი იყო დილის განცხადების, საგანგებო განცხადების გასაკეთებლად მივედით რუსთაველის ძეგთან, რუსთაველის მეტროსთან, ის შეუძლებელი გახდა, იმიტომ რომ დევნა იყო ამ ახალგაზრდების მიმართ გამოცხადებული და ამ ახალგაზრდებთან ერთად ჩვენ პრაქტიკულად ვიარეთ, პრაქტიკულად და რეალურად ვიარეთ რუსთაველის პირველ კორპუსამდე. იქ ვაპირებდით განცხადების გაკეთება, მაგრამ იქაც არ დაგვანებეს და დევნა გამოაცხადეს, გმირთ ამოვიდნამდე საბურთალოზე მივიდნენ. ვის რას ელაპარაკებით გახარეს? ჩვენ მართალა გონია, რომ ამ ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი ვზანდები? ძალიან მალე გინახავთ თვითფინავში ჩამჯდარს, მე რა გინახავ, ხალხი გინახავს. გაქვთ მოლოდინი, რომ დატოვოს თანამდებობა და გაიწევით, მოემზადეთ თვითფინავში ჩასასვლელად. მოემზადეთ ხახთო. და მე მინდა უბრალოდ თქვა თავარი, რაც შეიძლება გამორჩა, ხო? გუშინ დელი აი ამდენი პერიპეტიების შემყურე ბევრჩვენ მოქალაქის. მე პირადად გახსოვთ ალბათ გადაწყვეტილება მივიღე ჩვენს კოლეგებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრებს, ჩვენს მეგობრებს გულისხმობ, სალომე სამადაშვილი, თიკა ბოკუჩა, რომან გოციძე და სხვა მეგობრები და ასე მოქალაქეები. პარლამენტის ხდომათა დარბაზში დარჩენილიყავი მანამ, სანამ კობახიძე არ გადადგებოდა. დიახ, იქ იყავით. და არც ვაპირებდი გამოსვლას, გარეთ გამოსვლას არც ვაპირებდი. ასეთი გადაწყვეტილება მივიღე მე, რომ კოლეგები და ყველა დანარჩენი იქნებოდა გარეთ და ჩვენ იქნებოდით შიგნით.
მაგრამ მას შემდეგ და ეს კადრები გონი თქვენთანაც არის, როდესაც ტელეფონით უყურებდი პირდაპირ ჩათვას რუსთავი ორისა და ნახე რომ რუსთავი ორის მედია ჯგუფი გააძევეს ზალდატანებით შენობიდან გააგდეს, ხო ჩავედი როგორც პარლამენტის წევრი და მოუწოდე იქ არ ვიცი ის არც პოლიცია ქვია ამათ და არც სპეცნაზელი რომ შემოეშვათ ოპერატორი რომელიც გააგდეს და ჟურნალისტი დატოვა შიგნით მოუწოდე კარების გაღება გააღეს კარები ვიფიქრე რაღაცა გაგონება გაუნათდათ კარები გააღეს და გამომაგდეს გარეთ მე პარლამენტარი პარლამენტის შენობიდან და ეხა ვისაც ენა გიტრიალდებათ და ამბობთ იცით რა რომ იქ ვიღაცა ანშოვაჩორის მე მოუწოდე ხახ თუ იქ რა მოუწოდე თქვენ ხო მართა უარ გონიათ რომ ეს ხალხი პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებული ასე ვთქვათ საზოგადოების ნაწილი იყო და მოყვანილი იყო და მათი მართული იყო გუშინ ჩაიდინეთ თქვენ წარმოუდგენელი აღმაშფოთებელი არ ვიცი საარაკო აქტი მოღალატეობრივი რუსეთის დროშის აფრიალების ტოლფასი იყო პარლამენტის შენობაზე ის რაც გააკეთეთ ჩემის აზრით კიდევ უფრო უარესი ბატონო ნიკა თქვენ არ უპასუხეთ გასაგებია ჩემს კითხვას და რეაგირება რა უნდა ყოფილიყო ხახ თუ აი მამავე ან რა იქნება დღეს ან რა იქნება ხვალ და ჩემი მოწოდება იყო ხახთა შეთანხმებული გასული იყო რამდენიმე საათი და ნური რეაგირება ყრუკედელი ხელისუფლების მხრიდან და პირიქით დამცინავი ტონალობით საუბარი თითქოს რაღაცა პროტოკოლის სამსახურის შეცდომა იყო და თუ კი გავრილოვს აქვს პარლამენტის თავმჯდომარის ეს კობახიძეს თავმჯდომარის სავარძელი კი არ არის ალბათ ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი და ამ სავარძელში მოათავსეს ჩვენი მტერი ამ სახელმწიფოს მტერი საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს რატომ არ ქონდა უფლება რომ შესულიყო პარლამენტის ეზოში მშვიდობიანად ხელებაწეულები და იქ დავოდებოდიყავით კობახიძეს გადადგომას და მერე გამოვიდოდით და როდესაც ეს შეთავაზება იქნება გაჟღერებული ერთხმად ხახდო ერთხმად ჩვენ იქ ჩვენს გადავთელავდნენ და გახარია ივანიშვილსაც გადათელავდი, მაგრამ წარსულ დროში არ უნდა ვსაუბრობდე, მომავალზე მოდით ვისაუბროთ. ხვალდას ეგ იგივე მოხდება თუ გონს ვერ მოეგებით. ბატონო ნიკა, პოლიტიკოსები, სუბრო ვინც კი ვარსებობთ ოპოზიციურ სპექტში, თუ შეიძლება დავასრულე, მთელი ოპოზიციურ სპექტში ვინც კი ვარსებობთ, ჩემი დაწყებული სხვებით გაგრძელებ. ეხა ქართული ოცნების ოფისში რომ მოვიდეთ და რო გითხრათ რომ გაგვინათ და თქვენს კი ვართ, ჩემო ძმებო, ჩვენო მეგობრებო და გადმოვდივართ და აბა ერთად თქვენ გონეთ რამეს გიშველით ან რამე გეშველებად? თქვენთან ერთად ჩვენს გადაგვივლიან ხახთო. ხალხი არის თავარი და იყო ყოველთვის და მინდა ვთქვა, ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელსაც რუსთაველის გამზირზე გაუსრია ტყვია და გაუსროლია ცელსადენი გაზი, იმ ხელისუფლებას როგორ დაუმთავრებია? დაასრულეთ თქვენ თვითონ, ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ ვერ იქნება ეს ხელისუფლება გამონაკლისი. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ აბსოლუტურად მიუღებელია განსაკუთრებით ადამიანების პრაქტიკულად დახვრეტა, როდესაც აქცია ეხებოდა ანტისაოკუპაციო თემატიკას. მაშინ როდესაც ვაპროტესტებდით რეალურად რბილი ძალით ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას უკვე შუაგულ დედაქალაქში და აი ამის ყველაფრის განპროტესტებელი მოსახლეობა დღეს თვალებ დათხრილი და შუბ დახვრეტილია და ეს ვინმე შერჩება გახარია? აგერ თქვენ, აგერ მე, აგერ საქართველოს მოსახლეობა და აგერ თქვენ რამდენ ხანში ჩაждდებით იმ თვითფინანსში და რამდენ ხანში დაფინდებით მოსკოვში ათო დაწყებულია. მადლობა. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა ამელია საუბრობდა.